მოგესალმებით გოგონებო, დღეს მინდა ბიუტი ბოქსზე საუბროთ. გამოვწერე როგორც იქნა ჩემი პირველი ბოქსი. აქამდე ძირითადად ვიყენებდი ხოლმე ისეთ კოსმეტიკას, რომელიც ჩვენს ბაზარზე იყიდებოდა. პრინციპში ძალიან ყოფილი ვიყავი, უბრალოდ ისეთი აჟიოტაჟია ბიუტი ბოქსზე, მათ ხარისხზე, კოსმეტიკაზე. ის რომ $25-ად ძალიან ძვირიანი პროდუქტების გამოწერა შეგიძლიათ, რომ მეც დამაინტერესდა. სამწუხაროდ პირველი ბოქსი იყო, რაღაცები არ ვიცოდი, ამიტომ ცოტა დავაგვიანე ბოქსის შეკვეთა. Ну, ყველა ადამიანი, ყველა გოგონა აკეთებს იმაზე unpack-ს ან ვიდეოს, რომ ну, აი აპრილის ბოქსში ეს ამომი და მაისის ბოქსში ეს ამომი და ასე შემდეგ. ჯერჯერობით არავის გაუკეთებია ვიდეო იმის შესახებ, რა შეიძლება ამოგვივიდეს mystery box-ში. Ანუ რას ნიშნავს ეს? როდესაც გვიან მოკვეთავთ და გამოიგია ეს პროდუქტები, რომელიც ჩვენ გვინდოდა რომ იყვეღო, ანუ აპრილის box-ში რაც ვიცოდით, რომ ამოგვივიდოდა, მაშინ beauty box-ის წარმომადგენლობა თქვენთვის სპეციალურად განსაკუთრებულ პროდუქტებს არჩევს. Ну, თავიდან როცა ჩემი mystery box-ი ნახე, ცოტა იმედ გაცრუებულიც ვიყავი, იმიტომ რომ რაღაცა სხვა რაღაცებს ველოდებოდი, უკვე წარმომედგინა მაკიაჟი, ლუქები, როგორც გავიკეთებდი, თუმცა უკვე ყველაფერი დავტესტე, რაც ჩამომივიდა და მინდა ვთქვა, რომ ჩემი mystery box-ი თვალ ძალიან ყვაყოფილი. ახლა მინდა გაჩვენოთ ეს ყველაფერი, აი ასეთ პატარა შეფუთვაში ჩამომივიდა ეს კოსმეტიკა. Да ვიფიქრე, ну ეხა რა უნდა იყოს შიგნით, ისეთი განსაკუთრებული და კარგი, მაგრამ პირველი რაც ამომივიდა, ეს არის აი ასეთი სასწაული ფიურის თვალის ჩრდილები და არამარტო ჩრდილები, არამედ გლიტერებით. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს პროდუქტი არის $36 და მოდი ახლა ვნახოთ ეს სასწაული. თუმცა მე რა გოგო ვიქნებოდი, რომ ჯერ არ გამესინჯა ყველაფერი, აი ეს თვალებზე ლამაზად არ წამესვა და შემდეგ არ ჩამეჭედა ეს ვიდეო, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია ამის გამოიწვა. ახლა გაჩვენებ აი ამ სილამაზეს, რომელიც ფიქრობ ყველა გოგონას უნდა ჰქონდეს. პირველ რიგში იმიტომ რომ არის ძალიან ნაზი და ყოველდღიური ფერები, რომელიც შეგიძლიათ პაემაზე გამოიყენოთ, უბრალოდ ყოველდღიურად სამსახურში წაისვათ ან ასე შემდეგ. არის ულამაზესი გლიტერები, რომელთა შეგიძლიათ თქვენი მაკიაჟი, თუ რაც უნდა უბრალოდ გესვათ, აქციოთ სასწაულ წვეულების მაკიაჟად, რამე განსაცვია ვარდისფერი გლიტერი, ხოლო თვალზე მაქვს გამოყენებული ოქროსფერი გლიტერი. მეორე პროდუქტი, რომელიც beauty box-ში ამომივიდა, ეს არის ლუქსის ფუნჯები. თუმცა ერთად ფუნჯები ძალიან მიყვარს, ძალიან დიდი რაოდენობით მაქვს, ამიტომ ჯერ არ გამიხსნია ფრთხილები. მესამე პროდუქტი, რომელიც ამომივიდა, ეს არის ლიმონადი. რომელიც მისვია კიდევაც, უბრალოდ მე აწყობს, რომ მარხოს ძალიან ჭკვიალებს. როდესაც რაღაცა ბუნებრივი ეფექტი გაქვს ჩახეზე. მომდენო პროდუქტი, რომელიც ამომივიდა beauty box-ში, ეს არის ბათერ ლონდონის ესეთი ტუში. დღეს რა თქმა უნდა იგი მისვია, ზუსტად ეს ტუში მისვია და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ არ მაქვს სიმძიმის შეგრძნება და პირიქით ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ამიტუშა. სამწუხაროდ ხო ცოტა სხვილად მისვია ლაინერი და ეს ეფექტი ცოტა იკარგება, თუმცა აი ქვედა ნაწილზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ მართლაც ძალიან დიდი ეფექტი აქვს თვითონ ამ ტუშს. ეს ტუში ეს ისე ჩვეულებრივად გამოწერთ $20. ხალხო $20-იანი ტუში მისვია სახეზე და სულ ბოქსში გადავიხადე $25. კიდევ ერთი პროდუქტი, რომელიც beauty box-ში ამომივიდა, ეს არის beauty for real თვალის ლაინერი. აი ასე გამოიყურება, ჯერ არ გამიხსნია, არც ვიცი გავხსნა თუ არა, თვალის ლაინერში არც ისე ძლიერი ვარ, თუმცა დარწმუნებული ვარ, ესეც იქნება ძალიან მაგარი. მოკლედ ეს ხუთი პროდუქტი, რომელიც მე ახლა ამომივიდა beauty box-ში: ფუნჯები, თვალის ლაინერი, ტუში, არაჩვეულებრივი პალიტრა, რომელიც გაჩვენეთ უკვე, ეს სასწაულებრივი პალიტრა,
pure scan. Ასევე ესეთი ილუმინატორი, რომლის ყინულების დანახვაც თქვენთვის სამწუხაროდ საბედნიეროდ მეტნაკლებად იმედია მოვახერხე. მოთქმელად ველოდები მაისის ბოქს. იმედია ამ პროდუქტების თქვენთვის გაცნობაც იქნება ძალიან საინტერესო და ასევე კმაყოფილი იქნება ჩემი პროდუქტებით, როგორც აპრილის მისტერი ბოქსით ვარ კმაყოფილი. Სულ ეს იყო. Თუ საინტერესო იყო ვიდეო თქვენთვის, იმედია რომ გამოწვეთ ბლოგს, იმედია subscribe ხილაქს დააწყობთ და იმედია დააწყობთ ხილაქს like.